Trebuie pactul privat, Europa, ulicuri de bicaus, da, probabil, Americii și Erte Buștate, psiha, sapragetis, italiis, da, espanetis, piruli, pirebi, arian, americuli, trebuie să-i obași, sacartolo, ikos, aeset, slepsi, da, isura, da, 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 Is rusetis, kider, odată amtaurim, sam sa obar bokvedemim, scăzut, atacir, bitkuiat, bestat, kuiat, da, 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 Trez, ჩვენ ქვეყნის გარკვეულწილად აქვს ფასი ჩვენ ქვეყანას, იმიტომ რომ ისეთი სიტუაცია შექმნილი და ხვალ შეიძლება ფასი აღარ ქონდეს ჩვენ ქვეყანას, საქართველოს აღარც არავინ აღარ ახსენებს და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ აი ეხა აი რა უნდა გაკეთდეს, იმ უნდა გაკეთდეს ის რომ უნდა აილაგონ ესეთი პოლიტიკური ველიდან unda, ჩამოყალიბდეს ის კონსერვატიული დღის წესრიგი, რომელზეც არის ეს ხაზგასმა, საქმე ლაპარაკის ნაცვლად, რა დათქვამი ახლა. Თუ ლაპარაკობთ, რომ ჩვენ დედა, мама, უნდა იყოს ერქვას მშობლებს, რომ რაღაცა ქრისტიანული ღირებულებები უნდა დავიცვათ. Მე მაინტერესებს ახლა, ერთმა მაინც ვინმე თუ გამოთქვა პროტესტი ევროპარლამენტში, იქ იესო ქრისტეს რო შეურაცხყოფა მიაყენეს. Ეგრო ვიღაცას მუჰამედის კარიკატურა რო გაეკეთებინან, მუჰამედის მიმართ რო ყოფილიყო, უმს დაუცხებდა თურქეთი და ირანი და ყველა ეს მუსლიმანური ქვეყნები. Რატო ვერ ბედავენ აი მუსლიმების მიმართ ამდაგვარ რაღაცას? Იმიტომ რომ ქრისტიანობა აღარ არსებობს ევროპაში. Დღეს ეკლესია, მონასტრები და ტაძრები, იქ არის უკვე რაღაცა მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა არა, ეს არის რაღაცა მუზეუმებად არის ქცეული, მიხვალ დაათვალიერებ, თორე რანაირად შეიძლება ეხლა იმ ევროპარლამენტის სადაც არის განთავსებული, იქ ხალხს პროტესტი არ გაჩერო და არ გამოსულიყო, არა ინტერესებს ეს რაღა, აბა ეხლა ვიღაცა სექსუალურ თქვენ გახსოვთ იქ რომ ვიღაცას შეხდეთ და მთელი ესე იგი ერთი წელი, ესე იგი საფეხბურთო ჩემპიონატები იწყებოდა იმითი რომ ესე იგი მუხლებს დაჩო ხილი იყო იქ ადამიანები და ესე იგი ბოდიშების უხდიდნენ იმ ადამიანებს, მაგალითად ფერატკანიანებს და იქ სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლები სოლიდარობის ნიშნად ყველას ეს კაპიტნის საკლაურები ჰქონდა გაკეთებული, რომ ვიღაცა შეეხო იქ უმცირესობის წარმომადგენლებს. ბიჭო, ჩვენ უფალ იესო ქრისტეს შეურაცხყოფელ, ხო? ეს ის ხო არის ვიღაცა პოლიტიკოსის შეურაცხყოფა, ხო? და ამაზე ხმა რატო არავინ არ მოიღო? აი მსოფლიოს ლიდერებმა, ან რომის პაპმა, ან ვიღაცა და დასცინიან იქ ჩვენმა ეპისკოპოსმა ამოიღო ერთ-ერთმა ხმა და დაგმო ეს ასეთი ევროპისკენ მივდი ვარ ჩვენ, ასეთი ევროპარლამენტის კი არ გვიდა ესეთი მე რომ ლაპარაკობ, არ გვიდა ესეთი ევროპარლამენტი, ეგ იმას კი არ ნიშნავს რომ ევროპასთან ურთიერთობას გავწყვიტავ და ნახა რაღაცა კინის იმას ჩამოაფარებ, დაკა გვექნება ჩვეულებრივად ურთიერთობა, მაგრამ ხო შეიძლება რომ მე ჩემი დღის წესრიგი მქონდეს ხო ამ ქვეყანაში და ეს წინაღძობი ხალხი კიდე ამ აი ანტირუსული მეებს რო აღუივებს. ეხლა ეხლა სულ არ ვიცოდი შემთხვევით ნახე აი რაღაცა ფილმის ანონსი, თემურ ბაბლუანს გადაუღია ფილმი რაგბისტებზე, სადაც უარყოფით კონტექსტში არის მოყვანილი აი ეს პერიოდი, რუსები როგორ ჩაგრავენ ქართველებს, რომ რა დამონებულ მდგომარეობაში ვიყავ. გასაგებია რომ იმ საბჭოთა კავშირის დროს იყო რაღაც გარკვეული პრობლემები. Ai șe, Temur Babuluanu, ai șe mai țarunat cu aia, si vitoro, soret im puciste mis guerdi ti de kida, im zviat gram sa hudia ci da de kibzodi, im rusi jalis ca cemis guerdi guerdi. Ai șe mai trogor la rogor la para copam, anti rusul la ca cemze, mai intereseps. Șe mai trogor la para copam, cu la perze. Tu hați David, dar automatic dar bodi, șe. David la goni, e cu la peri. Tu გონია დაგვავიწყდა ჩვენ ინტელიგენციის წარმომადგენლები რომ და ეს ხალხი რომლებიც მაშინ ამ მოსკოვში დაგრიალებდნენ, დღეს რო დროება შეიცვალა და დღეს რო უკვე იქიდან მოდის დაფინანსებები დასავლეთიდან, დღეს უკვე აგიდებენ იმას საიდანაც იქიდან იღებდნენ დაფინანსებებს, ხო? აი ესეთი ორმაგი სტანდარტის ხალხი არის, კიდე ერთხელ ვიმეორებ და ერთი აქსიომა ელემენტარული, ვაგიდებთ რუსებს, კარგავ ტერიტორიებს, ვართ რუსებთან პირიქით ტერიტორიებს ვიერთებთ და ტერიტორიებს ვიბრუნებთ. Და რომელი გზა ვირჩიო ტერიტორიების დაკარგვის თუ დაბრუნების? ელემენტარული რაღაცა არის აქ.